მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 3 საათზე სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ზომად დაენიშნოს თავისუფლების აღკვეთა 15 წლის ვადით. მაურიანი განაჩენი არასრულყოფნების მკვლელობის საქმეზე მიხეილ კალანდია მოსამართლემ დამნაშავედ ცნო. შეხვედრები ჟენევაში დავით ზალკალიანი ვიზიტს აჯამებს. 11 წლით და 3 თვით თავისუფლების აღკვეთა მიხეილ კალანდიას განაჩენი და ხმაური სასამართლოში დავით სარალიძის ჯგუფურად მკვლელობის საქმეზე მოსამართლემ მიხეილ კალანდია დამნაშავედ ცნო. ოჯახი განაჩენს პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს და დავის გაგრძელებას სტრასბურგში აპირებს. ხათუნა გაგნიძე თემის დეტალებით ჩაგვირთვება ახლა მოამბის ეთერში. მას შემდეგ რაც მოსამართლემ დაიწყო განაჩენის გამოცხადება და თქვა, რომ მიხეილ კალანდია დამნაშავედ იქნეს ცნობილი და მას განესაზღვროს 15 წლის თავისუფლების აღკვეთა დარბაზში მყოფმა კალანდიას ახლობლებმა პროტესტისა და უკმაყოფილო შეძახილების ფონზე დატოვეს სასამართლოს დარბაზი. მოსამართლემ კი ნიკოლოზ მარსაგიშვილმა კი განაცხადა სხდომაზე, რომ ის იყენებს არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსს, რომლის გათვალისწინებითაც 15 წლიან სასჯელს 1/13 მოაკლდება და კალანდიას შესაბამისად საბოლოო სასჯელად 11 წლითა და 3 თვით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. დღევანდელი განაჩენის გამოცხადებას ესწრებოდა ზაზა სარალიძეც, რომელმაც კომენტარის გარეშე დატოვა სასამართლოს შენობა. მიხეილ კალანდია ცნობილი იქნეს დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 109 მუხლის მეორე ნაწილის ბ და ექვე პუნქტებით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში დასაჯელი სახე და ზომად დაენიშნოს თავისუფლების აღკვეთა 15 წლის ვადით. დატოვეთ დარბაზი. დანიშნული თავისუფლების აღკვეთის ვადა შეუმცირდეს 1/4 და საბოლოოდ საჯელი სახე და ზომად მიხეილ კალანდიას განესაზღვროს თავისუფლების აღკვეთა 11 წლის და 3 თვის ვადა. სალარისის ოჯახი რა დავალება ქონდა ის შეასრულა სარალიძემ 2 კვირის წინ გააშკარა რომ 15 წელზე მეც არ მისცემედო და მაგის შეასრულა შეპირებული ჯოჯოხეთში რომ მომიწიოს გავლა გავივლი და ბევრ წავათრევ კიდე იმ ჯოჯოხეთში აი რას ვაპირებ. როდესაც საზა სარალიძე აქციებს აწყობდა მასთან ხელისუფლება გარიგებაზე წავიდა და უთხრა რომ მიხეილ კალანდიას დაიჭერდნენ და გაჩერებულიყო. ასეც მოხდა. შესაბამისად ეხლა მიხეილ კალანდიას განაჩენი არ დაყენებულიყო, მას გამოვიდოდა რომ ისევ სარალიძეს გაღიზიანებას გამოიწვევდნენ და სწორედ ეს აერიდეს თავიდან. მოსამართლე ნიკოლოზ მარსაგიშვილის მიერ გამოცხადებულ გამამტყუნებელ განაჩენთან დაკავშირებით განსხვავებულია მხარეთა პოზიცია. დაცვის მხარის ადვოკატი, კერძოდ მიხეილ კალანდიას უფლებების დამცველი აცხადებს, რომ დღევანდელი განაჩენი არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და არაფერი აქვს სამართალთან საერთო. შესაბამისად ზურაბ თოდუა აპირებს, რომ სასამართლოს დღევანდელი გამამტყუნებელი განაჩენი სააპელაციო წესით გაასაჩიროს. რაც შეეხება ბრალდების მხარის პოზიციას, საქმის პროკურორმა განაჩენის გამოცხადების შემდეგ დღეს აღნიშნა, რომ საქმის განხილვის დროს არაერთი მყარი მტკიცებულება წარადგინა პროკურატურამ სასამართლოში, რომლითაც დასტურდებოდა მიხეილ კალანდიას დანაშაული. ეს არის დამპალი, გათახსირებული პოლიტიკური პარტიების ზემოქმედების შედეგად დამდგარი განაჩენი, მეტი არაფერი. მანამდე სანამ არ დამტკიცდება სიმართლე ამ საქმეზე, მანამდე არ მოვეშვებით არავითარ შემთხვევაში. ყველამ უნდა აგოს დიდმა და პატარამ პასუხი ამაზე. მათ შორის დაწყებული ევროპული საქართველოს, იმ კაპანაძეებით, რა ქვია, ხოშტარიებით, კახიძეებით და კიდევ ქართული ოცნების მიტმასტული კიდევ პოლიტიკური ნაძრლების გამო. გაუგებარია, რითი ასაბუთებს ძალიან მაინტერესებს. ოჯახის თუ დაცვის ხარის მხრიდან გაკეთებულ განცხადებებში, რომელიც ეხება სხვადასხვა პოლიტიკურ სპეკულაციებს, არ შევალთ ამ სიღრმეში, ვინაიდან ეს ცდება ყოველგვარ სამართლებრივ ჩარჩოებს, ბრალდების ხარის მიერ, როგორც ზემოთ აღმოჩნდა, იყო წარმოდგენილი არაერთი, როგორც პირდაპირი, ასევე ირიბი მტკიცებულება მოცემულ ბრალდებასთან დაკავშირებით, რომელიც სასამართლომ სრულად გაიზიარა და დადასტურებულად მიიჩნია ჯარდებულის მიერ განზრახველობის ჩადენა ჯგუფურად წინასწარი შეცნობით არასრულწლოვნის მიმართ. ხორავის ქუჩაზე სისხლიანი გარჩევა 2017 წლის 1 დეკემბერს მოხდა, რა დროსაც სასიკვდილო ჭრილობები მიაყენეს დავით სარალიძესა და ლევან დადუნაშვილს. მათ საქმეზე უკვე 2 პირია მსჯავრდებული, კერძოდ საუბარია გიორგი ჯანაშიასა და გუგა ბარბაქაძეზე. აქედან ჯანაშიამ წარდგენილი ბრალი აღიარა და მას საპროცესო შეთანხმება გაუფარა
შეაფორმდა, რომლის საფუძველზეც 4 წლით თავისუფლების აღკვეთა განესაზღვრა, რაც შეეხება გუგა ბარბაქაძეს, მას მიხეილ კალანდიას მსგავსად 11 წლითა და 3 თვით თავისუფლების აღკვეთა აქვს შეფარდებული. ეს ხათუნა გაგნიძე იყო, ის სასამართლოდან საუბრობდა მოამბის ეთერში. 20 ივნისის საქმეზე დაკავებულ სამ პირს საპროცესო შეთანხმება გაუფორდა. ძურამ ბუდაღაშვილს, ცოტნე სოსელიამ და კახაბერ კუპრეიშვილმა ბრალდების მხარის მტკიცებულებები უდაოდ ცნეს. საპროცესო შეთანხმების შინაარსი ჯერ არ არის დაზუსტებული, რაც შეეხება მათთან ერთად დაკავებულ ბესიკ თამლიანს, ის ბრალდებას არ აღიარებს. ბრალდების აღიარება არ ყოფილა, უდაოდ გავხადეთ მტკიცებულებები, დავაყენეთ შუამდგომლობა და გამომდინარე იქიდან, რომ ბატონი ვახტანგ გიაშვილი, ჩემი კოლეგა, იცავს ორი ბრალდებულის ინტერესებს და ერთმა ბატონმა ბესო თამლიანმა არ გახადა უდაოდ მტკიცებულებები, შესაბამისად წარმოიშვა ინტერესთა კონფლიქტი და წარმოიშვა სავალდებულო დაცვის საფუძველი. შესაბამისად არ ყოფილა პასუხი უდაობასთან დაკავშირებით, არ ყოფილა ბრალდების აღიარება, ამ ეტაპზე გადაიდო სასამართლო სხდომა. უდაოდ ცნობა ბრალდების მხარის მტკიცებულებების ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი აღიარებენ ბრალდებას, უდაოდ ხდიან ბრალდების მხარის მტკიცებულებებს, მათ შინაარსს და აღნიშნული შეიძლება გახდეს შეთანხმების გაფორმების საფუძველი. სწორედ შემდეგ სხდომაზე თუ იქნება მათი სურვილი და მოგმართონ განცხადებით შეთანხმების გაფორმების თაობაზე და არის ეს კონსულტაციები, ბრალდების მხარე იმჯერებს აღნიშნულ საკითხზე და შესთავაზებს გარკვეული სახის შეღავათებს. ამ სხდომის პარალელურად საპროტესტო აქცია გაიმართა სასამართლოს ეზოში. ადგილზე მოძრაობას სირცხვილიას აქტივისტები იმყოფებოდნენ. შეკრებილების თქმით, ისინი სოლიდარობას უცხადებენ 20 ივნისის აქციის დროს დაკავებულებს და მათ პოლიტიკურ დევნაზე საუბრობენ. დღეს ჩვენი აქ შეკრების მთავარი მიზანი არის პოლიტიკური პატიმრების მხარდაჭერა და მათი ოჯახებისთვის სოლიდარობის გამოცხადება. უკვე ევროპარლამენტარებმაც აღიარეს ის ფაქტი, რომ 20 ივნისს დაკავებული მოქალაქეები არიან პოლიტიკური ნიშნით დევნილები და რეალურად ყველასთვის უკვე ცნობილია, რომ ეს ადამიანები 20 ივნისს არანაირ სახელმწიფო გადატრიალებას არ გეგმავდნენ. ეს არის ქართული ოცნების უსუსური მცდელობა ისტორიის გადაწერის. ჩვენ მხარდაჭერასა და სოლიდარობას უცხადებთ პოლიტიკური პატიმრების ოჯახის წევრებს, რომლებიც ბოლო 8 თვეა გარიცდიან ქართული ოცნების მხრიდან შევიწროებას. თბილისში 19 წლის ბიჭმა დედა და ბებია მოკლა. სამართალდამცავებმა ბრალდებულის შემთხვევის ადგილზე დააკავეს. პოლიციამ დანაშაულის ჩადენის იარაღი, ნაჯახი, ნივთკიცება დამოიღო. წინასწარი ინფორმაციით გლობა წარსულში არსებულ კონფლიქტის ნიადაგზე მოხდა. დანაშაული 16-დან 20 წლამდე ვადით ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სად გაიმართება ევროსაბჭოს მინისტერიალი სტრასბურგში თუ თბილისში? გადაწყვეტილება ცნობილი ხვალ იქნება. ეს ერთ-ერთი საკითხი, რაზეც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი და ევროსაბჭოს პრეზიდენტი შეხვედრაზე იმსჯელებენ. დავით ზალკალიანმა ჟენევაში ვიზიტი შეაჯამა და გამართული შეხვედრების შესახებ დეტალურად ისაუბრა. ანა ბროლაძე ჟენევიდან მოგვიყვება თემის შესახებ. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი, რომელსაც დარღვეული აქვს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი, აპირებს თუ არა საქართველოში ჩამოსვლას იმ შემთხვევაში, თუ ევროსაბჭოს მინისტერიალი მაისში გაიმართება თბილისში. ეს იყო შეკითხვა, რომელიც ჩვენ რუს დიპლომატს დაუსვით, თუმცა პასუხად მივიღეთ, რომ ჩვენ ვართ ავადმყოფები. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პასუხი მის მიმართ იყო, რომ ჩვენ არ ვართ ავადმყოფები, ჟურნალისტები უბრალოდ სვამთ შეკითხვებს. ძალიან დიდი იყო აგრესია სერგეი ლავროვის დაცვისა და მისი სეკრეტარიატის მხრიდან და ჩვენი დასმული შეკითხვა, როგორი იქნება მისი პოზიცია საქართველოს ჩამოსვლასთან დაკავშირებით, დარჩა უპასუხოდ. ამ საკითხზე ხვალ იმსჯელებს სტრასბურგის მინისტრთა კომიტეტი მოადგილეების დონეზე და უკვე ხვალ გვეცოდინება პასუხი, სად გაიმართება მაისში დაგეგმილი მინისტერიალი. სწორედ ამ საკითხზე იმსჯელეს დღეს დავით ზალკალიანმა და ევროსაბჭოს პრეზიდენტმა დახურულ კარს მიღმა, თუმცა ბუნებრივია საგარეო საქმეთა მინისტრს, როდესაც შეხვედრის შემდეგ დაუსვით კითხვა, მაგალითად თბილისსა და სტრასბურგ შორის არის თუ არა არჩევანი მინისტერიალთან დაკავშირებით. დავით ზალკალიანმა ეს შეკითხვა უპასუხოდ დატოვა, გამომდინარე იქიდან, რომ საბოლოო გადაწყვეტილება იქნება ხვალ სტრასბურგის დროით დღის პირველ ნახევრამდე დაახლოებით 11 საათამდე. ცნობილი და მინისტრი ამბობს, რომ განმარტებებს ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე თბილისში დაბრუნებული გააკეთებს. ბატონო მინისტრო, აპირებთ თუ არა თბილისში ჩამოსვლას, თუ ევროსაბჭოს მინისტერიალი თბილისში ჩატარდება? ხვალ იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული მინისტერიალის ჩატარების ადგილთან დაკავშირებით. ამიტომ მე დღეს კომენტარს ამასთან დაკავშირებით არ გავაკეთებ, რადგანაც ჩვენ უნდა დაველოდოთ ხვალინდელ გადაწყვეტილებას და ბუნებრივია ხვალინდელი გადაწყვეტილების შემდეგ მე კვლავ მექნება შესაძლებლობა, რომ ქართულ საზოგადოებას
საზოგადოებას, მე ვიცი რომ ძალიან დიდი მოლოდინი არის და განუმარტო ყველაფერი იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რა გადაწყვეტილებაც იქნება ხვალ მიღებული სტრასბურგში. სტრასბურგსა და თბილისის შორის არის არჩევანი ბატონო. მე ხვალ გავაკეთებ ამასთან დაკავშირებით ზუსტ კომენტარს იმ გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, რა გადაწყვეტილებაც იქნება ხვალ მიღებული. საგარეო საქმეთა მინისტრი დღეს შეხვდა ასევე გაეროს ლტოლვილთა უმაღლეს კომისარს. ბუნებრივია რომ მან ინფორმაცია მიაწოდა კომისარს საქართველოში არსებულ იმ მძიმე და რთულ ჰუმანიტარულ მდგომარეობაზე, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიებზე არის შექმნილი. ზოგადად მინისტრი 2 დღის განმავლობაში შეხვედრების დროს სწორედ ამ საკითხს აყენებდა დღის წესრიგში, როგორც ორმხრივ ფორმატებში, ისევე ადამიანის უფლებათა უმაღლესი საბჭოს ხდომაზე გამოსვლის დროსაც და როგორც დავით ზალკალიანი აღნიშნავს, აუცილებელია რომ ყველა საერთაშორისო ტრიბუნა იყოს გამოყენებული იმისთვის, რათა საერთაშორისო თანამეგობრობას კიდევ ერთხელ მკაფიოდ უთხრას საქართველომ, რომ რუსეთი არის ის ქვეყანა, რომელიც საერთაშორისოდ აღებულ და ნაკისრ ვალდებულებებს არ ასრულებს და აუცილებელია ამაზე საერთაშორისო საზოგადოების ადეკვატური პასუხი. ვისაუბრეთ მიმდინარე სიტუაციაზე, რომელიც კონფლიქტებს ეხება. სამწუხაროა, რომ ეს კონფლიქტები ჯერჯერობით გადაუჭრელია და ჰუმანიტარული საკითხები, რომელიც ამ კონფლიქტით არის გამოწვეული დევნილ მოსახლეობაზე, სამოქალაქო საზოგადოებაზე ახდენს გავლენას. რაც შემიძლია ვთქვა ისაა, რომ გაეროს უმაღლეს კომისარს მხოლოდ ჰუმანიტარული როლი აქვს ამ პროცესში და ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენი ფუნქციის შესრულებას, რომ მოსახლეობას შევსუბუქოთ ის რთული მდგომარეობა, რომელიც გავლენას ახდენს ადამიანების ყოფაზე. ის რომ დღევანდელი მსოფლიო არის შესული ასეთ კრიზისში, არის იმის ბრალი, რომ რამოდენიმე წევრი ქვეყანა, მათ შორის ერთი განსაკუთრებულად რუსეთის ფედერაცია არ ასრულებს მასზე დაკისრებულ საერთაშორისო ვალდებულებას. სწორედ მსგავსი საკითხების ხმამაღლა გაჟღერება და ამ თემების აქტუალიზაცია და საერთაშორისო თანამეგობრობის ერთიანი პოზიცია არის უმნიშვნელოვანესი იმისთვის, რომ მსოფლიო გაუმკლავდეს იმ გამოწვევას, რაც არის დაკავშირებული საერთაშორისო ნაკისრი ვალდებულების შესრულებას. მინისტრმა ჟენევაში 2 დღიანი სამუშაო ვიზიტი დაასრულა. ის დღესვე დატოვებს შვეიცარიას, დაბრუნდება თბილისში და როგორც მოვისმინეთ მისგან, უკვე თბილისში დაბრუნებული გააკეთებს განმარტებას იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომელიც ხვალ იქნება სტრასბურგიდან ცნობილი. საქართველოს როგორც ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტის თავმჯდომარე ქვეყანა სად უმასპინძლებს მაისში დაგეგმილ მინისტერიალს. თბილისში თუ ეს იქნება ქვეყნის საზღვრებს გარეთ. ჟენევიდან ანა ბროლაძე საუბრობდა მოამბის ეთერში. საქართველოს იმსახურებს ნატოს წევრობას. ამერიკული გამოცემა Washington Times-ი აქვეყნებს საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას სტატიას. პუბლიკაციაში საქართველოს მთავრობის მეთაური ყურადღებას ამახვილებს შავი ზღვის უსაფრთხოების მნიშვნელობაზე და აქცენტს აკეთებს ამ მიმართულებით ჩვენი ქვეყნის როლზე. ბოლო დღეებში უკრაინაში საომარი მოქმედებების განახლება კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს, რა დევს სასწორზე შავი ზღვის რეგიონში, აღნიშნავს ქვეყნის პრემიერი. სტატიაში ასევე ნათქვამია, რომ შავი ზღვის გეოპოლიტიკური უსაფრთხოების უზრუნველყოფა წარმოადგენს გამოწვევას, რომლის გადაწყვეტა საქართველოს მხარდაჭერის გარეშე შეუძლებელია. პრემიერის სტატიაში პირდაპირ ამბობს, რომ რუსეთი ნატოში საქართველოს სრულფასოვან წევრობას ეწინააღმდეგება. გიორგი გახარია მიიჩნევს, რომ სწორედ ახლა დადგა დრო ნატომ უპასუხოს მოთხოვნას ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, მანამდე კი საქართველოს გააგრძელებს მჭიდრო თანამშრომლობას ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ნატოს სხვა წევრებთან, რათა განამტკიცოს შავი ზღვის უსაფრთხოება. აღნიშნულ სტატიას ეხმაურებიან თბილისში. მმართველ გუნდში ამბობენ, რომ პრემიერი სწორ აქცენტებს აკეთებს და აუცილებელია ნატოში გაწევრიანების საკითხი მუდმივად აქტუალური იყო, თუმცა საპირისპირო მოსაზრება აქვთ ოპოზიციაში, სადაც ამბობენ, რომ ქართული ოცნება და მმართველი გუნდი ქმედებებით აღნიშნულ სურვილს ვერ ამყარებს. მე ამ განცხადების გულწრფელობაში ეჭვმეპარება იმის გამო, რომ იმ სასამართლოთი, იმ პროკურატორით, იმ ინსტიტუციონალური ნგრევით, რასაც ადგილი აქვს საქართველოში, ნატოში მისწრაფებას ვერ ავიხდებ. ქართული ოცნების მიერ გადადგმული ყველა ნაბიჯი გასული წლების მანძილზე სწორედ საპირისპიროს მიუთითებს, ანუ მიუთითებს იმას, რომ ეს არის ხელისუფლება, რომელსაც რეალურად არ ამოძრავებს ნატოში ინტეგრაციის ამოცანა, ეს არის ხელისუფლება, რომელიც ბლოკავს იმ პროექტებს, რომელიც მნიშვნელოვანია ნატოსთვის და რომელიც დემოკრატიის დეფიციტის შექმნით ქვეყანაში პირდაპირ ქმნის წინაღობას ჩვენი დასავლეთში ინტეგრაციის გზაზე. ბატონი პრემიერი ერთგვარ პოლიტიკურ სამხედრო პოლიტიკურ ანალიზს აკეთებს რეგიონთან მიმართებაში და ჩვენი ქვეყნის ნატოში გაწევრიანების მნიშვნელობას ხაზს უსვამს. დიახ, ეს მართლაც ასე არის, ჩვენი ქვეყანა მე ვფიქრობ, რომ მზად არის ნატოში წევრობისთვის. საქართველოს ნატოში წევრობა ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ინტერესი, რა თქმა უნდა, აქ არის საერთო
ნატოს დიდი ოჯახის საერთო ინტერესი. ყველა ერთხმად აღიარებს, რომ საქართველო უკვე მოქმედებს როგორც მოკავშირე და ფაქტიურად წევრობის სამოქმედო გეგმა იგივეა, რაც საქართველოს ყოველწლიური ეროვნული პროგრამა და პროგრამაში გაწერილი მოდალობები სრულ თანხვედრაშია წევრობის სამოქმედო გეგმასთან. ამიტომ ამჟამად არის მხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება დარჩენილი. ჩვენი საგარეო პოლიტიკის ძირითადი პრიორიტეტები უნდა იყოს სწორედ იქითკენ მიმართული, რომ პარტნიორებთან ვიმუშაოთ. გაიმართება თუ არა საარჩევნო სისტემის ცვლილებასთან დაკავშირებით დიალოგი ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის აღნიშნული კვლავ უცნობია. მხარეები აცხადებენ, რომ შეთანხმების მისაღწევად ცოტა დრო არის დარჩენილი. ხელისუფლების ოპონენტების ნაწილი ბოლო მცდელობაზეც აკეთებენ აქცენტს და არ გამორიცხავენ, რომ დიალოგი ისევ შედგეს. მმართველ გუნდში კი იმედოვნებენ, რომ ოპოზიცია პასუხისმგებლიან გადაწყვეტილებას მიიღებს და მათ მიერ შეთავაზებულ კომპრომისულ წინადადებას დასთანხმდება. საუბარი არის პრინციპზე, რომ ჩვენს ქვეყანაში დაცული იქნას დემოკრატიული არჩევანის უფლება და არჩევნება უზრუნველყოს ქართველი ხალხის ნების ასახვა იმ ხელისუფლებაში, რომელიც დაკომპლექტდება არჩევნების შედეგად და მეორე. შეუძლებელია მოლაპარაკებებზე საუბარი, როდესაც მძევლად აყავთ მაგიდიდან ადამიანები, რომლებიც აწარმოებენ მოლაპარაკებებს და ის ხალხი, ვინც იცავს ოპოზიციის ინტერესებს. ჩვენ წინადადება უთხარით. კომპრომისული რამოდენიმე ბოლო წინადადება იყო, რომ ისეთი ბალანსი უნდა იყოს, რომ 40%-ზე არსებითად მეტი უნდა ქონდეს ნებისმიერ პირველ ადგილზე გასულ პარტიას, რომ ქონდეს შანსი უმრავლესობის. ეს წინადადება მიიღეს და ამის მერე ჩაშალეს მოლაპარაკებები. თქვენს ვარაფერი არ გვაინტერესებსო და გააგრძელეს პოლიტიკური რეპრესიები და იჭირეს გიგი ულავა. მე არ მაქვს ჯერჯერობით ნიშნები, რომ გონს მოეგენ, თუ გვექნება ეს ნიშნები ძალიან კაი. მე ვფიქრობ, რომ ბურთი არის ხელისუფლების მხარეს, თუ მათ უნდათ ქვეყნის დემოკრატიული განვითარება, მათ შეუძლიათ დაარეგისტრირონ კანონით და შეიტანონ პარლამენტში და შესთავაზონ ოპოზიციას ის მოთხოვნები, რომელიც გამოიყოს ქვეყანას ამ პოლიტიკური ჩიხიდან. პოლიტიკოსების გადასაწყვეტია, როგორი სისტემით ჩაატარებენ არჩევნებს. წლების განმავლობაში ამ სისტემით ტარდებოდა, ქართულმა ოცნებამ ნაციონალური მოძრაობა გაისტუმრა სწორედ ამ სისტემით და არც მაშინ და არც უფრო ადრე არავის არ გახსენებია, რომ შეიძლება თქვათ სხვა სისტემით ჩატარდეს ქვეყანაში არჩევნები. ჩვენ რჩებით დიალოგის და კომპრომისის ძიების პროცესში. რასაკვირველია, ნეგატიურია ესეთი განცხადებები, არ დაუბრუნდებიან მაგიდას და ისევ რევოლუციური სცენარით გააგრძელებენ ცხოვრებას ერთის მხრივ და მეორეს მხრივ გასაგებია, ხა დესტრუქციული ძალაა, დესტრუქციულად უნდა ემოქმედოს და ესეთი აქვთ მათ დღის წესრიგიდა. როგორია საქართველოში კორონავირუსის გავრცელების საფრთხე? ამ დროისთვის ქვეყნის მასშტაბით 4 პაციენტს აკვირდებიან. 3 საქართველოს მოქალაქეა, ერთი კი ირანის. ისინი იტალიასა და ირანში იმყოფებოდნენ. ტემპერატურის მატება ქვეყანაში ჩამოსვლის შემდეგ დაუდასტურდათ. ყველა მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა ექიმების განცხადებით არის დამაკმაყოფილებელი. სავარაუდოდ მათ კორონავირუსი არ აქვთ, აცხადებენ მედიკოსები, თუმცა საბოლოო პასუხი დღის ბოლოს იქნება ცნობილი. აღნიშნული პაციენტები თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში იმყოფებიან. რაც შეეხება ქუთაისში მყოფ ერთ პაციენტს, მისი პასუხები უკვე ცნობილია და მას კორონავირუსი არ დაუდგინდა. იტალიაში კორონავირუსის შედეგად გარდაცვლთა რიცხვი 6-მდე გაიზარდა. დაინფიცირებულია 229 ადამიანი. კორეაში კი დაინფიცირების უკვე 893 შემთხვევა დადასტურდა. რაც შეეხება ჩინეთს, კორონავირუსი COVID-19-ის მსხვერპლთა რაოდენობა 2663-ია. ბოლო 24 საათში 71 ადამიანი გარდაიცვალა, 2600 ადამიანი კი საავადმყოფოდან გაწერეს. ჩინეთის ჯანდაცვის სახელმწიფო კომიტეტის ცნობით ვირუსისგან უკვე 27200-ზე მეტი პირია განკურნებული. ახალი ტიპის კორონავირუსით ჩინეთში 77600-ზე მეტი ადამიანია ინფიცირებული, მათთან კონტაქტის გამო კი ჩინელი ექიმები 88000-ზე ადამიანს აკვირდებიან. ვირუსი მსოფლიოს 30-ზე მეტ ქვეყანაშია გავრცელებული. მსოფლიოს მასშტაბით კორონავირუსს 2699 ადამიანი ემსხვერპლა. გორში საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემიაში გენერალ კვინიტაძისა და საქართველოს თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში დაღუპულ მებრძოლთა მემორიალი გვირგვინით შეამკო პრეზიდენტმა. სალომე ზურაბიშვილმა შეკრებილებს სიტყვით მიმართა. გაიხსენა 1921 წლის 25 თებერვლის მოვლენები. მისი განცხადებით ის ბრძოლა იმ დღეს დასრულდა, მაგრამ ომი არ დასრულებულა. ადამიანები დამოუკიდებლობის სურვილს შეეწირნენ. პრეზიდენტმა დავით აღმაშენებლის სახელობის საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემიაში პოლკოვნიკ ალექსანდრე ჩხეიძის სახელობის სამხედრო
საგამოფენო სივრცეც გახსნა, სადაც წარმოდგენილია ქართული საბრძოლო იარაღი და აღჭურვილობა. ზურაბიშვილმა გორში საქართველოს ეროვნული თავდაცვის აკადემიის გენერალ კვინტაძის მიერ პარიზში გამოცემული მემუარები და კვინტაძის ქალიშვილის მიერ აბრეშუმზე მოხატვის ტექნიკით შესრულებული ნამუშევარიც გადასცა, რომელზეც წმინდა გიორგია გამოსახული. საბჭოთა ოკუპაციიდან 99 წელი გავიდა. კოჯორში იუნკერების მემორიალთან დილიდან ხალხმრავლობა იყო. ადგილზე ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები შეიკრიბნენ, მათ ომში დაღუპულების ხსოვნას პატივი მიაგეს. მათ ღვაწლზე ისაუბრა თავდაცვის მინისტრმა. თარიღთან დაკავშირებით დროშები დაშვებულია ქვეყნის ყველა ადმინისტრაციულ შენობასა და საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობებში. 1921 წლის 25 თებერვალს რუსეთის წითელმა არმიამ თბილისი აიღო და საქართველოს არჩეული ხელისუფლება დაამხო, რის შემდეგაც ქვეყნის ანექსია მოხდა. გადამწყვეტი ბრძოლა რუსეთის მე-11 არმიასთან სწორედ 1921 წელს დედაქალაქის მისადგომებთან კოჯრის და ტაბახმელას ტერიტორიაზე მოხდა. მთელი საქართველო იხსენებს იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ერთ-ერთი პირველები შეეწირნენ რუსეთის აგრესიას და იმ წლებში საქართველოსთვის თავი გასცირეს. დღეს არის პრაქტიკულად საბჭოთა ოკუპაციის ასე ვთქვათ, დადგომის დღე, ეს არის ტრაგიკული დღე ჩვენს ისტორიაში და უნდა გვახსოვდეს ჩვენ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იბრძოდა იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა ყოფილიყო დამოუკიდებელი. შენ კიდე თითქმის 100 წლის წინ. თითქმის 1 საუკუნე გავიდა იმ ტრაგიკული მოვლენებიდან და 100 წლის შემდეგაც ქვეყნის წინაშე დგას კვლავ ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა. ქვეყნის 20% ოკუპირებულია, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ და ეს დღე არც შორს არის, რომ ბოროტება უცებად დამარცხდება და ჩვენი ქვეყანა კვლავ იქნება თავისუფალი და ერთიანი. ეს ჩვენ ვართ იმ ადამიანების მემორიალთა, რომლებთა თავგანწირვაზეც და რომელთა საქმეზეც დგას დღევანდელი საქართველო. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველას უნდა გვახსოვდეს ერთი რამ, რომ ეს არის ყველაზე დიდი საჩუქარი, რომელიც ღმერთმა მისცა საქართველოს თავისუფლება და ამას უნდა გაუფრთხილდეთ. უწუხარო რომ ეს პროცესი საოკუპაციო და ეს გამოწვევა კიდევ რჩება და ჩვენ უნდა დაუპირისპიროთ ამ პროცესს ჩვენი ყველა ის მექანიზმი, რომელიც გაგვაჩნია. ჩვენი ძალა მდგომარეობს ჩვენი ქვეყნის სიყვარულში. აი ამ გმირი იუნკერების სულში და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა მიაღწევს თავის სანუკვარ თავისუფლებას, რა თქმა უნდა მოხდება დეოკუპაცია, ამას ვერანაირი ვერც წითელი და ვერც სამფერადი რუსეთი ამას ვერ აღუდგება. მეკობრეები, რომლებმაც აფრიკაში ქართველი მეზღვაურები დააკავეს, ამ დრომდე კავშირზე არ გამოსულან. ჯერჯერობით უცნობია რა მოთხოვნები აქვთ მათ. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელის ინფორმაციით, გემზე მყოფი ქართველი მეზღვაურების ჯანმრთელობის მდგომარეობა საფრთხე არ ემუქრება. შეერაღებულმა პირებმა ლიბიის დროშიშქვის მცურავი ტანკერიდან 10 მეზღვაური 6 დღის წინ გაიტაცეს. მათ შორის 4 საქართველოს მოქალაქეა. აჯარის ტელევიზიის ჟურნალისტები კვლავ გაფიცულები არიან და ბოიკოტის რეჟიმში აგრძელებენ მუშაობას. პარალელურად საინფორმაციო სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილე მაია მერკულაძე დათანხმდა დირექტორის გიორგი კოხრეიძის წინადადებას. შესაბამისად, ორივე შეთავაზების ხელშეკრულებაზე, თოქ-შოუს პროდიუსერობასა და რადიო საინფორმაციო სამსახურის რედაქტორობაზე ხელი უკვე მოეწერა. კოხრეიძე აცხადებს, რომ გაფიცვის საფუძველი ამ დროისთვის უკვე აღარ არსებობს. ამის მიუხედავად, სამსახური დატოვა თბილისის ბიუროს ჟურნალისტმა ნინო ხოზრევანიძემ. შეგახსენებთ, ჟურნალისტების უკმაყოფილება დირექტორის გადაწყვეტილებას მოჰყვა, რაც სტრუქტურულ ცვლილებებს უკავშირდება. გაფიცვა რჩება ძალაში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რამდენიმე მოთხოვნა. მოთხოვნათა ჩამონათვალი არის საკმაოდ ვრცელი, მაგრამ ორი საკითხი არის საკვანძო. პირველი ეს არის შრომითი უფლებები და მეორე სარედაქციო დამოუკიდებლობის გარანტიები. ორივე შემოთავაზებას მოვაწერე ხელი, სწორედ იმიტომ რომ თვითონ ასეთი ფორსირებული რეჟიმით აპირებენ ბრძოლას, ჩვენც გვაქვს ჩვენი გეგმა. მათ შემოთავაზება ჰქონდათ და როგორც წესია მე ამას დავთანხმდი და პარალელურ რეჟიმში მარტო მე არ ვარ, აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი გააგრძელებს ბრძოლას ამ მაუწყებლის უკეთესი მომავლისთვის. თუ ვინმეს უფლება შეილახო, თუ ვინმეს მიმართ კანონი დაირღვა, არსებობს ამისთვის სასამართლო. ადამიანი ან აწერს ხელს დოკუმენტს, ან არ აწერს ხელს. თუ არ აწერს ხელს დოკუმენტს, მიდის სასამართლოში. თუ აწერს დოკუმენტს, მაშინ ეთანხმება. მე ვთქვი, რომ გაცილებით მეტი შევთავაზე, ვიდრე მას ჰქონდა.
აქცია წითელ ხიდთან გზა, რომელიც პროტესტის მონაწილეებს გადაკეტილი ჰქონდათ ამ დროისთვის გახსნილია. სოფელ ალგეთის მოსახლეობა დილიდან სასმელი წყლის პრობლემის მოგვარებას ითხოვდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ უკვე 2 წელია წყალი არ მიეწოდებათ. მათ მარნეულის მერი და მისი მოადგილეები ხვდებიან ამ დროისთვის. მათი განცხადებით უკვე არსებობს პროექტი, რომლითაც პრობლემა მოგვარდება. აქციაზე მარნეულის საკრებულოს წევრი ევროპული საქართველოდან აჰმედ იმამკულიევიცი იმყოფებოდა. უკვე 2 წელია წყალი არ გვაქვს. მეზობელი სოფლიდან მოგვაქვს ხელით. რამდენჯერმე მივმართეთ მარნეულის მერიას. ჩავედით კიდეც. ყურადღებას არავინ გვახსოვს. მხოლოდ დაპირებებს იძლევიან, რომელსაც არ ასრულებენ. ჩვენ ამ ხალხის პრობლემას ვიცნობთ ძალიან ახლოდან, იმიტომ რომ რამდენი წელია ეს გრძელდება, რამდენჯერ ჩვენ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოში ეს პრობლემა ვთქვით მერიას, ვთქვათ ამ ხალხისთვის რომ წყალი გექნებათ, სასმელი წყალი. ეს ხალხი დღესდღეობით სთხოვს სასმელ წყალს, ეხლა სარწყავ წყალი, რომელიც არ არსებობს, სამწუხაროა ესეც. აღმოჩნდა, რომ ის მილი, რომელთაც ხდებოდა მომარაგება, ასევე დაზიანებული იყო და ჩვენ დავიწყეთ ამ საკითხის საფუძვლიანად შესწავლა და მოგვარება ამ საკითხის. გამოყოფილი არის კონკრეტული თანხა 3.150.000. მიღებული გვაქვს უკვე პროექტი და მოხდება უახლოეს პერიოდში ხელშეკრულების გაფორმება. სასმელი წყლის ახალი სათავე ნაგებობა და მაგისტრალური წყალსადენი გაიხსნა სოფელ წინუბანში. პროექტის ფარგლებში მოეწყო მაგისტრალური წყალსადენი, სალექარი, გამწმენდი ნაგებობები. ასევე ამ დროისთვის სოფლების წინუბნის, გურკელის, აგარის და ზიკილიის მაცხოვრებლები უწყვეტი წყალმომარაგებით სარგებლობენ. სოფელ მუგარეთში კი მაგისტრალური წყალსადენი ნაწილობრივ უკვე მოწყობილია. მეორე ეტაპის სამუშაოების შემდეგ კი პრობლემა სრულად იქნება მოგვარებული. პროექტზე 894,895 ლარი დაიხარჯა. პროექტი შესრულებულია ძალიან მაღალ დონეზე. მოეწყო შემკრები, საქლორატორო, საფილტრი ნაგებობები. დღეის შემდეგ 5 სოფლის მოსახლეობას 24 საათიან რეჟიმში მაღალი ხარისხის წყალი მიეწოდება. მნიშვნელოვანია ეს იმით, რომ დღემდე ამ სოფლებს პრობლემა ჰქონდა წყლის მიწოდების კუთხით. ჩვენი თხოვნა იქნება კიდევ სოფლიდან, რომ ინფრასტრუქტურა კიდე გაძლიერდეს, გაკეთდეს. სანიაღვრეები, გაკეთდეს სკოლის ეზო შემოიღობოს, გაკეთდეს ხიდები, გაღმა-გასასვლელი ხიდები. ინტერნეტის უსაფრთხო გამოყენების შესახებ 3 საჯარო სკოლაში ინტერაქტიული ტიპის ტრენინგი ჩაატარა კომუნიკაციების კომისიის მედია წიგნიერების დეპარტამენტმა. მიზანი მოზარდების ონლაინ სივრცეში მავნეზე გავლენისგან დაცვა და ინტერნეტში უსაფრთხო ნავიგაციაა. ტრენინგზე მოზარდებს მედია წიგნიერების დეპარტამენტის წარმომადგენლებმა ონლაინ აპლიკაცია და სამაგიდო თამაში Happy Online-იც გააცნეს. აპლიკაციით ბავშვებს, მშობლებსა და მასწავლებლებს შესაძლებლობა ექნება ციფრული მედიის უსაფრთხოდ გამოყენების წესებს გაეცნო. პროფესორ ლეშეკ ბალცეროვიჩ საპატიო დოქტორის წოდება მიენიჭა. ღონისძიების შემდგომ ჩატარდა მისი საჯარო ლექცია სახელწოდებით ინსტიტუციური სისტემები და ცხოვრების ხარისხი. პოლონელი ეკონომისტი, ეგრეთ წოდებული შოკური თერაპიის ავტორი, ვარშავის ეკონომიკის სკოლის პროფესორი და მსოფლიოს 20-ზე მეტი უნივერსიტეტის საპატიო დოქტორია. ამ დიდებული უნივერსიტეტის მიერ საპატიო დოქტორის წოდების მინიჭება ჩემთვის დიდი პატივია. მნიშვნელოვანია, რომ ეს საქართველოში ხდება. დაინტერესებული ვარ საქართველოს ისტორიით. განსაკუთრებით ვიკვლევ თანამედროვე ისტორიას. ძალიან დამაინტერესა საქართველოს მიერ რეფორმების განხორციელება. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის, ჩვენი აკადემიური საზოგადოებრივისთვის, იმიტომ რომ ლეშეკ ბალცეროვიჩი არის მხოლოდ პროფესორი, არის ის ადამიანი, ვინც შექმნა თანამედროვე განვითარებული, ძალიან წარმატებული ეკონომიკა პოლონეთში და წლების განმავლობაში ეხმარებოდა საქართველოს თავისი რჩევით, თავისი დარიგებებით. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია პროფესორ ბალცეროვიჩის რეფორმები, რომელიც ბალცეროვიჩის გეგმის სახელწოდებითაა ცნობილი. მას ჰქონდა მნიშვნელოვანი ეფექტი პოსტკომუნისტურ სივრცეში, მათ შორის მას აქვს წვლილი საქართველოს საბაზრო ეკონომიკაზე გადასვლაში. სურს ხაზი გაუსვა პროფესორ ბალცეროვიჩის მიღწევების მნიშვნელობას. ვულოცავ მას ამ პრესტიჟულ წოდებას და წარმატებებს ვუსურვებ.
ორნამენტები ქართულ მეჩეთებში ამ სახელწოდების კატალოგის პრეზენტაცია გაიმართა ეროვნულ ბიბლიოთეკაში. კრებულში წარმოდგენილია სამცხე ჯავახეთსა და აჭარაში არსებული მეჩეთები. აღსანიშნავია, რომ ყველაზე მეტი მეჩეთი საქართველოში რუსეთის იმპერიის ბატონობის დროს აშენდა. უკვე დადასტურებული ფაქტია, რომ მეჩეთებს ლაზი ოსტატები აგებდნენ. კატალოგის ავტორი ნესტან ბლუაშვილია. მისი თქმით, ეს მეჩეთები საქართველოს ისტორიის და ქართული კულტურის განუყოფელი ნაწილია. ამ კატალოგის შექმნა დაიწყო სადღაც 5 წლის წინ, მასალების მოძიება, აქ არის შესული აჭარისა და სამცხე ჯავახეთის მეჩეთებში არსებული ორნამენტების ესკიზები, ხელით შესრულებულია ეს ესკიზები და ასევე ფოტოებიც, ფოტომასალა. ფაქტობრივად ტექსტი მცირედ არის წარმოდგენილი, მაგრამ ვიზუალური მასალა უფრო მნიშვნელოვანია ამ კატალოგისთვის, მისი შინაარსისთვის. მომბე 3 საათზე ამით დასრულებულია. გმადლობთ ყურადღებისთვის. ახალი ამბებით ზუსტად 6 საათზე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ასე რომ დროებით გემშვიდობებით. თქვენ გაქვთ უფლება